ჩვენი მოთხოვნა არის ისე იგივე ორი მოთხოვნა არის სულ პირველი ეს არის რომ ეს სახლი დაუბრუნდეს და გადაეცეს მერიას მოხდეს შესყიდვა მერიის მიერ და მერე უკვე მერია განკარგავს ამას ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ის ფართი რაც იყო შეთავაზებული ის ფართი მიეცეთ და იქ ქონდეთ თავიანთი თავშესაფარი სამლოცველო თავშესაფარი რაც შეეხება თავარ არს კიდე არის ის რომ ესენი არ არიან ტრადიციული ისლამის წარმომადგენლები და შესაბამისად არ ემორჩილებიან არც ერთ ადგილობრივ სახელმწიფოს მიერ აღიარებულ ისლამის მიმდევრებს და თუმეტეს ადგილობრივ მუფს და მიუხედავად ამისა ჩვენ კიდე წავედით დათმობაზე ხელისუფლების თხოვნით და ვიფიქრეთ სახელმწიფოებრივად რომ არ მომხდარ იყო დაძაბულობა და დავთანხმდით იმაზე რომ გამოყოფოდათ ფართი და თუ ესე იგი ესენი ესე კადნიერადად ამხედურად განაგზრობენ აქ საქმიანობას და არ დამორჩილდებიან მაშინ ეს უკვე გადაიზრდება ისეთ მოთხოვნაში რომ ჩვენ უკვე წინააღმდეგი ვიქნებით იმისის რაფარცეც იყო საუბარი და ესენი მაინც ამისი დათმობა აუცილებლად მომწეს იმიტომ რომ ამას არავინ არ შეეგუება აქ და აქ მოხდება შემდგომ ისეთი რაღაცა რაც გამოუსწორებელი იქნება და ამას ვერავინ აღარ გამოასწორებს ეს ერთი მეორე იმისათვის რომ არ იყოს მსგავსი ინციდენტები შემდგომში ჩვენი მოთხოვნაცა და თხოვნაცა ხელისუფლებისადმი რომ იზრუნოს საკანონმდებლო ორგანომ და მოხდეს კანონის შემუშავება რომელიც გამიჯნავს რა არის საცხოვრებელი და რა არის საკულტო ნაგებობა და როდესაც ადამიანი რაღაცას იყიდის საცხოვრებელ ფართად და შემდგომად მოხდება ამისი საკულტო ნაგებობად გამოცხადება უკვე კანონის მიხედვით იქნან ისინი დაჯილები და თუ ახალის აშენება მოუნდებათ თავისთავად მერია არის მუნიციპალიტეტი რელიგიის აგენტოა გუბერნია რა ვიცი 1000 სახელმწიფო სტრუქტურაა რომელთანაც ჩვენ ვათანხმებთ მაგალითად ყველასთან ვათანხმებთ აბსოლუტურად ერთი ნაბიჯის გადადგმა რო გინდოთ და ყველასთან ყველაფერს ვათანხმებთ და ესენი არაფერს არ ათანხმებენ და ფაქტია რომ ამ რადიკალურმა ფთამ რომელმაც მოინდომა ესეთი დაძაბულობა შემოეტანა ადგილობრივ ისლამსა და ქრისტიანებს შორის რომელთანაც თანაცხოვრობენ უკვე რამდენი წელია ერთმანეთთან და ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულება აქვს თითქოს და სარჩული ამოაკრეს რომ აქ ვიღაცა დევნის ტრადიციული ისლამის წარმომადგენელს რაც მკვლელი სიცრუე არავინ არავის არ დევნის და არც ლოცვაში არავის არ უშლიან ხელს უამრავი მეჩეთები აქვს ყველა სოფელში ფაქტობრივად სადაც კი ისინი კომპაქტურად ჩასახლებულები არიან ყველგან აქვთ მეჩეთი და პლუს ამას კიდე ესენი რომელთაც რაღაცა სულეიმანჯები არ ვიცი რაღაც მიმართულება არის გამოიყენეს ეს ფაქტი და თითქოს და ჩვენ აქ ტრადიციული ისლამს დევნით და უნდოდათ რომ აებუნტებიათ აკაური და ზემო აჭარა იქნება ეს თუ ბათუმის აჭარული მოსახლეობა რომ თითქოს აქ აჭარელი მოსახლეობა იდევნება რაც მკვლელიც რო ერთი აჭარელი მანახეთ აქ დევნილი და რომელიმეს აქვს პრობლემა იმისი რომ საკუთარი რელიგიური ასე ვთქვათ, მრწამსი აღიაროს და დაიკმაყოფილოს.